გამარჯობა, მე ვარ ნინი და დღეს მინდა გაგაცნოთ Toshiba-ს 2026 წლის ახალი იაპონური ხარისხის ფლაგმანი, სარეცხი და საშრობი მანქანა. არ მოგესმათ, ეს მოდელი ერთ მოწყობილობაში აერთიანებს როგორც რეცხვის, ისე შრობის ფუნქციებს, რაც სივრცესაც გიზოგავს და ყოველდღიურ რუტინასაც მნიშვნელოვნად ამარტივებს. პირველ რიგში დაბეჭდილება მისი დიზაინით იწყება. მოწყობილობა წარმოდგენილია ელეგანტურ ნაცრისფერ ფერში, რომელიც თანამედროვე ინტერიერს შესაბამისად ერგება. ასევე ძალიან დახვეწილია მისი უჟანგავი ფოლადის დოლურა, რომელიც არა მხოლოდ გამძლეა, არამედ აქვს სპეციალური დელიკატური ტექსტურა, რომელიც ტანსაცმლის ბოჭკოებს იცავს ზედმეტი ხახუნისგან. შესაბამისად, რეცხვის პროცესში ქსოვილი ნაკლებად ზიანდება, აღარ ფუჭდება და ტანსაცმელი უფრო დიდხანს ინარჩუნებს პირვანდელ იერს. განსაკუთრებით შესამჩნევია ეს ნაზი ქსოვილებისა და ბავშვის ტანსაცმელზე. რაც შეეხება ტევადობას, ის უმკლავდება 10.5 კილოგრამი ტანსაცმლის რეცხვას და 7 კილოგრამის შრობას. ეს ნიშნავს იმას, რომ დიდ ოჯახებშიც კი შეგიძლიათ მთელი ტანსაცმელი ერთციკლად გარეცხოთ და გააშროთ კიდეც. რაც ყველაზე მთავარია, ამისთვის არ გჭირდებათ ცალკე საშრობის შეძენა, ზოგავთ თანხას და სივრცეს სახლში. Toshiba-ს ეს სარეცხი და საშრობი მანქანა მუშაობს ინვერტორული ძრავით, რაც ნაკლებ ენერგიას ხარჯავს და აქვს შედარებით დაბალი ხმაური რეცხვისას, სულ რაღაც 54 დეციბელი, რაც ნიშნავს იმას, რომ ღამითაც კომფორტულად შეგიძლიათ რეცხვა. მისი ენერგოეფექტურობა A კლასია, რაც მოიცავს როგორც ეკონომიურობას, ასევე თავისი საქმის უკეთ შესრულებას. ის ასევე იყენებს ჭკვიან სენსორებს, რომლებიც ავტომატურად განსაზღვრავენ დატვირთვის წონას და თავად არეგულირებენ წყალს, ენერგიას და დროის ხანგრძლივობას. მოწყობილობა არ ხარჯავს გათვლულზე მეტ რესურსს და მუშაობს მაქსიმალურად ოპტიმალურად. ამ სარეცხ და საშრობ მოდელს ასევე აქვს 14 სხვადასხვა პროგრამა. თუმცა მე მინდა თქვენი ყურადღება ორთქლით რეცხვაზე გავამახვილო. ეს არის იდეალური ჰიგიენისთვის და ტოვებს ნაკლებ ნავჯს ტანისამოსზე. ასევე აღსანიშნავია მისი სხვადასხვა ფუნქციები, უსაფრთხოების რეჟიმი ბავშვებისთვის, დისბალანსის კონტროლი და გაჟონვისგან დაცვა. Toshiba-ს ამ მოდელის მართვა მარტივი და თანამედროვეა. ეკრანით მართვის გარდა მისი ყველა ფუნქცია შეგიძლიათ ჭკვიანი აპლიკაციის მეშვეობით ტელეფონიდანვე აკონტროლოთ. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი მას სახლიდან გასვლისას რეცხვის რეჟიმზე დატოვებთ, დასრულებისას გზიდანაც კი შეგიძლიათ შრობის ფუნქცია ჩაურთოთ. და ბოლოს, ალტაში Toshiba-ს ამ მოდელზე გარანტია 60 თვეა, რაც ხარისხსა და ბრენდის სანდოობას დამეთანხმებით, რომ ნამდვილად უსვამს ხაზს. თუ კი ეძებთ ტექნიკას, რომელიც არის გამძლე, ტევადი, ვიზუალურად დახვეწილი და თან ორი მოწყობილობის ფუნქციას აერთიანებს, Toshiba-ს ეს მოდელი ნამდვილად არ უნდა დატოვოთ ყურადღების გარეშე. დამატებითი ინფორმაციისთვის ეწვიეთ აღწერაში მითითებულ მულს. მე კი დროებით გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.